21 საუკუნის ქართულ სოფელში შუქი მხოლოდ 2 წლის წინ აითო. უტყისუბანი უშუქობას 15 წელიწადი ებრძოდა. ახალციხის ბაზარში რომ მოვიკითხავთ ლამპის ხარას. სადმე არის კიდეო უშუქობაო, ასე გვეკითხებოდნენ, დაგვცინოდნენ, გაიგეო. და ჩვენ სარწმუნდებოდით რომ შუქი არ არისო და თაში გჭირდებაო, თაში ვართო იქაო და თაში გჭირდებაო იქო შუქები არ არისო. არადა გავყურებდით მართლა თაში აჭარის მთებში შუქები იყო გაყვანილი და ჩვენ ბარში არ ქონდა. სოფელში მისულებს მექსურობას თეიმურას გელაძე გვიწევს. მასპინძელი გვიყვება რომ უტყისუბანში შუქი 1998 წლიდან არ ქონდათ. ტრანსფორმატორი გაფუჭდა, მოგვიანებით კი ხაზებიც მოიპარეს. მე-20 საუკუნეშიც არ ქონია ასეთი გაჭირვება. მე-20 საუკუნეშიც ქონდა, სკოლაც ქონდა, შუქიც ქონდა, ყველაფერი. 21 საუკუნეში ვიყავით უშუქოდ, სარეცხი მანქანა ჩვენ არა, ტელევიზორი ჩვენ არა, არაფერი, წვალებაში ვიყავით. უტყისუბნელებისთვის ინფორმაციის მიღების ერთადერთი წყარო 12 ვოლტიანი ტელევიზორი იყო, რომელიც მხოლოდ ორ ოჯახს ქონდა. საღამოობით მთელი სოფელი ქვეყანაში მიმდინარე ამბების გასაგებად ამ ორ ოჯახში იკრიბებოდა. მოვიყრიდით თავს მთელი სოფელი იქ. იმორ კონს ქონდა 12 ვოლტიანი ისა ტელევიზორი აკუმულატორის საშუალებით. მე რაიონის ჩვენი რაიონის გამგეობამ დუჟოკები დაგვირიგამარა, ბრაგი გამოდგა ეს დუჟოკები. მე რავალია 2 ლარი და რაღაც აღირდა საწვავი. ყოველ ღამეს ხო გლეხი იმას ვერ ჩაასხამდა, 2 ლიტრა და 3 ლიტრა ჭირდებოდა დუჟოკს, რომ ერთ ღამეზე გვეყურებია და გამოსავალი იპოვეს. პატარა მდინარეზე, რომელიც სოფელში ჩამოდის, 2 ჰესი ააგეს. 15 ოჯახიდან ელექტროენერგია 8 ოჯახში გაჩნდა, თუმცა მხოლოდ რამდენიმე საათით. ჩართვაც მხოლოდ ერთი ნათურის და ტელევიზორის შეიძლებოდა. მდინარეში იგესები, მაგრამ წვალება ვეწვალებოდით, გვეყინებოდა ხელი, ფეხი, რა ვიცი. თოვლი მოვიდოდა, ჩვენთვის პრობლემა იყო, ყინვა მოვიდოდა, ჩვენთვის პრობლემა იყო. რა ვიცი, ასე წვალებით გადავიტანეთ ეს გაჭირვებული წლები. მდინარე რო არა, ჩვენ ვერაფერ ინფორმაციას ვერ გავიგებდით, ესო თრად ვიქნებოდით მოწყვეტილი ორბიტიდან რა. აი მდინარე აქშველი და ჩვენ ზამთარი იყო თუ ზაფხული. უტყისუბანში შუქი 2 წლის წინ შეიყვანეს. ადგილობრივებს ცხოვრების ხალისი დაუბრუნდათ. 15 წლის შემდეგ სოფელმა ელექტროტექნიკის შეძენა დაიწყო. თანდათან ვიძენთ რა, ეხა სარეცხი მანქანა რაღაცა დენი რომ მოვიდა. ანუ დენი რო არისო ჩამოვჭით ყველანაირად, რომ თავიდან ყოფილიყო სარეცხი მანქანასაც იყიდიდი, კომპიუტერსაც იყიდიდი და მაცივარსაც იყიდიდი. რა თქმა უნდა, შუქი რო არისო, რა გინდოდა. განათებულ სოფელში ახლა სხვა მოლოდინი ცხოვრობენ. მუნდა სკოლა. ხის მოძველებული შენობა, რომელშიც ერთდრო სკოლა იყო, ახლა დანგრეულია. აქ ბოლო გაკოთილი 6 წლის წინ ჩატარდა. არავინ აღარ აქცევს ყურადღებას, რომ სოფელში სკოლა იყოს და რა რაღაცა. ჩვენი პრობლემა არის, რომ ერთ სკოლა არა გვაქვს აქ სოფელში, რომ ბატარებულების დედი დამოწყვეტილი და შუბლები დამოწყვეტილი რომ წავა და სხვაგან ისწავლის. ეგაა ჩვენი პრობლემა და თუ რამე საშუალება იქნება, რომ ეს სკოლა დაგვიდგან რაღაცნაირად, ან გაგვირემონტონ რაღაცა. 6 მოსწავლე ყოველდღურად სკოლაში 7 კილომეტრის მოშორებით სოფელ ზარზმაში დადის. იქნებ დაწყებითი სკოლა, რომ მაინც გაიხსნას 1-4 კლასი ძალიან ადვილი იქნება. აქედან იქ მეორე კლასის მოსწავლე, მეცხრე კლასი სანამ დაამთავრებს და მეორე კლასი კიდე იქელოდება და ძალიან აი გამიძნელდა. დავყავს 6 ბავში სოფელ ზარზმაში. 7 კილომეტრში დავყავს ბავშვები. ველოდები იქა და მიყავს მომყავს. 6 ბავში, 2 ბაღის ბავშვია დავყავს. ეს არის ყო არ ქონდა სკოლა გაუქმებული იყო, ბავშვები წვალობდნენ, რა ვიცი, ზოგი ფეხით, ზოგი ნათესებით, ზოგი ახალციხეში იყო, ზოგი ისა და უტყისუბანში უნდათ გზა და მაღაზიაც, სადაც პროდუქტებს შეიძენდნენ. ერთადერთი რაც ამ სოფელში ბოლო წლებში აშენდა რიტუალების სახლია. თუმცა მეწყერის გამო ჯერ ისევ დაუსრულებელი შენობის კედლები უკვე დაბზარულია. ადგილობრივები ამბობენ, რომ ამ შენობაში სოფელმა პირველად დენის მოსვლა იზეიმა. როცა შუქი მოგვივიდა, აკრას ესეც აშენებული დაგხვდა და პირველი გადავიხადეთ აქ აღნიშნეთ შუქის მოსვლა ამ სოფელში. უტყისუბნელებისთვის ერთადერთი შემოსავლის წყარო მესაქონლეობა და მიწათმოქმედება. სოფელი, რომელიც შუაგულ ტყეშია, ხეტყით ვერ სარგებლობს. როგორც ადგილობრივები ამბობენ, ტყე გაყიდულია და ტერიტორიას ფლობელის რეინჯერების საგულდაგულოდ იცავენ. არის გაღმა უკვე ვერ გავეკარებოდით, გაყიდულია ეს ხე, ტყე, ყველაფერი. უბრალოდ ნაპობს ვერ გამოვიტანდით აქედან. ეს თუმანიშვილის ტყე არის, შესყიდული აქვს, რა ვიცი, რამდენი წლობით და დარჩენილი ვართ მარე ამ პატარა ტყეზე, ფიჭვნარზე.
მთელი რაიონი ამას სარგებლობთ, ესეც განადგურების პირზეა. სოფელში ახლა ახასტემურ სელოდებიან. მათი ცხოვრები დაინტერესებულებს გულდაწყვეტით გემშვიდობებიან. ამბავ სოფელზე ვერსად ნახავენ. უტყესუბნისთვის ინტერნეტი ჯერ კიდევ შორი ოცნებაა.